როგორია იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა? არის თუ არა მათთვის ხელმისაწვდომი საარსებო წყაროები? რა საკეთებს ხელისუფლება და სამოქალაქო სექტორი მათ დასახმარებლად? გაიგეთ გადაცემაში თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. ყოველთვის მეორე შაბათს გვისმინეთ და ჩაერთეთ რადიო ათინათის გადაცემაში FM 105.5-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რადიო ათინაც. დღეს უგდიდობა ყველას გილოცავთ ამ დღეს. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემათა ციკლს. ეს გადაცემათა ციკლი მზადდება პროექტის ფარგლებში, რომელსაც ევროკავშირი აფინანსებს. პროექტის სახელწოდება საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის მიზნით. თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისათვის გადაცემათა ეს ციკლი უკვე დასასრულს უახლოვდება. დღეს ერთგვარად მაჯანმრთელი გადაცემა გვექნება. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ გადაცემათა ციკლში ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი ყავდა და ვისაუბრეთ საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის საკითხებზე. მოგეხსენებათ სტატისტიკა საქართველოში, სოციოლოგიური კვლევები და მოქალაქეთა უბრალო გამოკითხვა ადასტურებს, რომ უმუშევრობა მნიშვნელოვანი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემაა საქართველოში, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა. ამიტომ უმუშევართა დასაქმების ხელშემწყობი პროექტები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მოსახლეობისათვის. ერთ-ერთი ასეთი პროექტი იყო სწორედ ის პროექტი, რომელიც ხორციელდებოდა ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. ამ პროექტის ფარგლებში გავიდა რადიო ათინათის ეთერში ძალიან ბევრი გადაცემა, რომელმაც მოფიქრობ ინფორმირებულობის დონე გაზარდა მოსახლეობის, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები სხვადასხვა დროს იყვნენ სოციალური მომსახურების სააგენტოს, ბევნულთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს, ადგილობრივი თვითმმართველობის, ჯანდაცვის და სოციალური საკითხების სამსახურების, მეწარმეობის განვითარების სააგენტოს წარმომადგენლები. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ დევნილთა მიმართ სახელმწიფო სტრატეგიის დეტალებზე. პროექტი ხორციელდება საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციის მიერ და ამ კოალიციის ერთ-ერთი ღირსეული და მნიშვნელოვანი წევრი გახლავთ ასოციაცია ათინათი, რომელმაც სამეგრელოს რეგიონში ძირითადი საქმიანობები სხვა ორგანიზაციებთან ერთად განახორციელა ამ სფეროში. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ასოციაცია ათინათის ამ პროექტის კოორდინატორის ასისტენტი ქალბატონი მაკა გოგოხია. მოგესალმებით მაკა. მოგესალმებით ქალბატონ რუსიდან. ჩვენ გვაინტერესებს პროექტის შესახებ ინფორმაცია, გვაინტერესებს ყველა ის საქმიანობა, რომელიც პროექტის ფარგლებში განხორციელდა, იმიტომ რომ ერთია ვაკეთოთ ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი პროექტი და მეორე რომ ამის შესახებ გქონდეს ინფორმაცია მოსახლეობას. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყავს ამ პროექტს და ისინი კმაყოფილებას გამოთქვამენ იმის გამო, რომ მოხვდნენ ამ პროექტში, შეიძლება გარკვეული უნარჩვევები და მიიღეს შესაბამისი ხელშეწყობა იმისათვის, რომ დასაქმებულიყვნენ, მაგრამ საერთო სურათისთვის, იმისათვის, რომ შევაჯამოთ ერთგვარად რა საქმიანობებს მოიცავდა და ეტაპობრივად როგორ ვითარდებოდა ეს პროექტი, მოგიწვიეთ გადაცემაში და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივა. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მსმენელებსაც და სანამ პროექტზე დავიწყებ საუბარს, მეც მინდა შევავარდე მილოცვებს და ყველას მიულოცოს უგდიდელობა და უსურვო ღირსეულის უგდიდელობა, ასე ვთქვათ. რა შეეხება პროექტს, ძალიან მიხარია ამ პროექტზე საუბარი, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი პროექტი იყო, ასე ვთქვათ, მიზანზე, მორგებულ სიტუაციაზე და საჭიროებაზე უფრო სწორედ მორგებული. ათინათი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იყო ერთ-ერთი პარტნიორი აი ამ პროექტის ფარგლებში. ჩვენ დღეს შევაჭარეთ ათინათის მიერ განხორციელებულ აქტივობებს და ალბათ რადიოსერვისმა იცის, რომ ამავე პროექტის ფარგლებში გადის მეორე გადაცემაც და ამ გადაცემაში მოხდება მთლიანად მთელი კონსორციუმის მიერ განხორციელებული აქტივების შეჯამება. დღეს კი მხოლოდ ათინათის წილზე ვისაუბროთ. მოკლედ შეგახსენებთ იმ აქტივობებს, თუ რაც განახორციელა ასოციაცია ათინათმა. ნუ შეგახსენებთ, იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ ამაზე ძალიან ინფორმაციას ვავრცელებდი და ჩვენი მეორე გადაცემა სწორედ თვითონ პროექტის მიმდინარეობას ეხებოდა და ვფიქრობ, რომ ჩვენი მსმენელი მეტნაკლებად ინფორმირებულია ამის შესახებ. მაგრამ მაინც მოკლედ
მინდა გითხრათ, რომ ათინათი ახორციელებდა ბიზნეს ტრენინგებს. Გარდა ამისა, ბიზნეს ტრენინგების პარალელურად ჩვენს ბენეფიციარებს უტარდებოდა სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგები, რომელიც ითვალისწინებდა სხვადასხვა თემებს, როგორიც არის CV-ს შედგენა, სამოტივაციო წერილის წერა, ბიზნეს კომუნიკაცია, პრეზენტაციის ტექნიკები და ასე შემდეგ, ანუ ის თემები, რაც ხელს უწყობს პიროვნულ განვითარებას და ასევე დასაქმებას. Да, конкурентун არიან ხტის ნებისმიერ პირს. Да, კეთებმებით, კი ბატონო, მასერ, სწორედ ეს იყო ამ ტრენინგის ამ კომპონენტის მიზანი. Გარდა ტრენინგებისა, ტრენინგების შემდეგ უფრო სწორედ ჩვენს მონაწილეებს ეძლევოდათ სამი შესაძლებლობა. ერთი ეს იყო, მათ შეეძლოთ დაეწერათ ბიზნეს გრანდი და შემოეტანათ განაცხადი, უკაცრავად დაეწერათ ბიზნეს გეგმა და შემოეტანათ განაცხადი ბიზნეს გრანდზე. მეორე შესაძლებლობა ეს იყო, რომ მათ შეეძლოთ განაცხადი გაეკეთებინათ ხელსაწყოების ნაკრებზე და თუ ესა თუ ის მონაწილე არ იყო ბიზნესის კეთებით დაინტერესებული და არ თვლიდა ამას მის სფერო და მის საქმიანობად, მას შეეძლო ესარგებლა სტაჟირების შესაძლებლობით. ეს სამი ალტერნატივა იყო. სტაჟირება სათხორციელდებოდა. შეთავაზებული სტაჟირება ძალიან ბევრ სხვადასხვა ორგანიზაციასა თუ დაწესებულებაში გახორციელდა და რისისაც მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და მათ მადლობა გადაუხადოთ თანამშრომლობისთვის და შეიძლება ვიღაც გამომჩეს და იმედი არ მიწყერი, მაგრამ რამდენიმეს მაინც გეტყვით, ეს იყო სამართლებრივი დაცვის ინსტიტუტი, არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, თანაზიარი, იყო ასევე სილამაზის სალონები, სამკერვალო სალონები, სამკერვალოები, ასევე სურსათის ეროვნული სააგენტო, SOS ბავშვთა სოფელი, აუდიტის სამსახური და ასე შემდეგ. ძალიან ფართო სპექტრი იყო. Да, აქვე გეტყვით, რომ 50-ამ ადამიანმა გაიარა სტაჟირება და შეიძლება თითი ციფრი არ იყოს, მაგრამ ამ საერთო რაოდენობასთან შედარებით, მაგრამ სტაჟირების შედეგად 4 ადამიანი დასაქმდა. ანუ მათ წარმატებული სტაჟირების და გასაგებია სტაჟირების ადგილი თქვენს მიერ შეეთავაზებოდა ბენეფიციარებს თუ ისინი თავად ირჩევდნენ სტაჟირების ადგილს? იყო ასეთი, თვითონ ავსებდნენ, ხდებოდა ეს შემდეგნაირად, თვითონ ავსებდნენ აპლიკაციას, რომელსაც ჩვენ მას ვაძლევდით შესავსებად და გამოხატავდნენ თავის სურვილს და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით დაგვეკმაყოფილებინა მათი ინტერესების სფერო, მაგრამ სამწუხაროდ ყველა შემთხვევაში ვერ ვთქვი, რომ მოახერხეთ, იმიტომ რომ არის რაღაცა ეს ფინანსური ორგანიზაციების აფთიაქო ქსელი, სადაც მათ თავიანთი პირობები აქვს, თავიანთი მოთხოვნები აქვს და ცოტათი რთულია აი ასე რაღაც ერთჯერადად რაღაც მოკლემაზე თანამშრომლობის მიღწევა, მაგრამ მეტნაკლებად მაქსიმალურად შევძლებთ, რომ ის მათი ინტერესები დაგვეკმაყოფილებინა და მათი დაგვეთვალისწინებინა. კარგით. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის როა, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. გადაცემის სტუმარი გახლავთ ასოციაცია ათინათის პროექტის კოორდინატორის ასისტენტი ქალბატონი მაკა გოგოხია. ჩვენ საუბრობდით, ქალბატონო მაკა, ასოციაცია ათინათის მიერ განხორციელებული აქტივობების შესახებ Life Georgia's პროექტის ფარგლებში და თქვენ ახსენეთ ბიზნეს ტრენინგები. ბიზნეს ტრენინგები ამ პროექტის თვითმიზანი იყო, ამ ტრენინგების ჩატარება თუ ეს იყო საქმიანობა, რომელიც ისახავდა ასევე მიზნად იმას, რომ უნარჩვევები შეეძინათ მონაწილეებს, ან ამ უნარჩვევების შეძენას უშუალოდ პროექტის ფარგლებში მოყოლოდა შედეგი? შეიძლება ითქვას, რომ ორივე იყო მიზანი. ერთი იყო, რა თქმა უნდა, საბოლოო შედეგი ის იყო, რომ ბენეფიციარების დასაქმება ან თვით დასაქმება ყოფილიყო მიღწეული. ეს იქნებოდა ჩვენ მიერ გაცემული გრანტებით, პროექტის ფარგლებში გაცემული გრანტებით, თუ მათი სხვა დამსაქმებელთან დასაქმების შემთხვევაში. მაგრამ არამხოლოდ ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩადებული ჰქონდა ბიზნეს ტრენინგების სამთვიანი კურსი და სწორედ იმიტომაც, რომ მომხდარიყო მათი აღჭურვა იმ აუცილებელი უნარჩვევებით, რათა ისინი როგორც სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგების შემთხვევაში ვთქვით, ამ შემთხვევაში ყოფილიყვნენ უნარჩვევებით აღჭურვილი და კონკურენტუნარიანები შრომის დასაქმების ბაზარზე და ამითი გრძელვადიანი გამხდარიყო ჩვენი მუშაობა, ასე რომ ვთქვათ, ანუ ჩვენთან გრანტებსაც ვისაუბრებთ, მაგრამ აქაც ვიტყვი, რომ ხდებოდა ეს კონკურსის წესით, ყველა სამწუხაროდ ვერ
Ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ რა არეალში, გეოგრაფიულ არეალში გახორციელდა ეს საქმიანობები, რამდენი იყო პროექტის ბენეფიციარი და რამდენი მონაწილე პროექტის გახდა კონკურსის გამარჯვებული და მიიღო შესაბამისი გრანტი. Atara statistika binde khobatnoma. Akhlobe tsarmogidgen statistikatsas rats shekhoba areal chveni dafaris areali iqo Sapekrelos rayonis 14 sopeli da tviton khalakis zugdidi es soplebi iqo Kakhati, Darcheli, Ingiri, Orsantia, Koki, agretve iqo Anaklia, Ganmukhuri, Chkhoria ოდიში, ჭკადუაში და აგრეთვე წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ორი სოფელი, ჯვარი და ფოცხო ეტერი. ეს 14 სოფელი და ყველა ეტაპზე ეს ტრენინგები ტარდებოდა, აქვე ვიტყვი 4 ეტაპად. ჰქონდა 4 ეტაპი. პირველ ეტაპზე ჰქონდა ზუგდიდის ჯგუფი და რამდენიმე სოფელი და უშუალოდ ინგირი კახათი დარჩელი და ასე ყოველ ეტაპზე სულ 4 ეტაპად ჩატარდა. ეს ტრენინგების სერია რა ტრენინგებს მოიცავდა? Business training. Business training და იმავე ბენეფიციარებისთვის, იმავე მონაწილეებისთვის პარალელურად ტარდებოდა სამუშაოს მაძიებელთა ტრენინგები. მათ ორივე უნარჩვების მისვლათვის სწავლება და ინფორმაციის მიწოდება ხდებოდა ორივე მიმართულებით, ხოლო შემდეგ ისინი თვითონ აკეთებდნენ არჩევანს დასაქმება თუ თვით დასაქმება. და ყველა ამ ჯგუფმა, ანუ ყველა იმ ჯგუფმა, რომელმაც ბიზნეს ტრენინგი გაიარა, ასევე გაიარა ტრენინგი სამართლებრივ საკითხებში. სამართლების საკითხებში გაიარეს, კი ბატონო, მათ ამ ხრივ ჩვენ დახმარებას გვიწევდა ჩვენი პარტნიორი კოალიციის ერთ-ერთი წევრი ორგანიზაცია, საზოგადოებრივი პროგრამების ფონდი, სამართლებრივი დახმარება საქართველო და აქვე ვიტყვი, რომ ქაბატონი რუსუდანი იყო ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ ორგანიზაციის, რომელიც ჩვენ ბენეფიციარებს სხვა იურისტებთან ერთად უწევდა კონსულტირებას სამართლებრივ ბიზნესთან თუ დაუშვა საგადასალათთან ურთიერთობა და ასე შემდეგ, ასევე სხვადასხვა იურიდიული საკითხები. ამ ყველაფრის შედეგად ჩვენ სტატისტიკაზე იყო კითხვა, გეტყვით რომ დაგეგმილი ყავდა რომ მოგვეცა 480 ადამიანი, მაგრამ 480 ადამიანის ნაცვლად ჰქონდა შესაძლებლობა ძალიან დიდი იყო დაინტერესება და 564 ადამიანმა გაიარა აღნიშნული ტრენინგები.
განაცხად ბიზნეს გრანტზე გააკეთა 225-მა ადამიანმა, აქედან დაფინანსდა დაგეგმილი 60-ის ნაცვლად. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა, რაც მე ძალიან მიხარია, რომ დაგვეფინანსებინა 129 ადამიანი. ეს როგორ ხდება, ქალბატონო მაკა, იმ პირობებში, როდესაც პროექტის ბიუჯეტი წინასწარ არის განსაზღვრული, ხომ ასეა? კი ბატონო, პროექტის ბიუჯეტი წინასწარ არის განსაზღვრული და აქვე გეტყვით იმასაც, რომ თითო გრანტზე დაგეგმილი იყო, რომ თითო გრანტი იყო 1600 ევრო ეკვივალენტი ლარებში აი ორდენობის, მაგრამ ზოგჯერ ბენეფიციარების მიერ არ ხდებოდა სრული თანხის მოთხოვნა, დამოკიდებული იყო ეს თუ რა ბიზნესი იყო და ამან მოგცა შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გაგვეცა ორჯერ და მეტად 120 როგორც დღეს 60-ის ნაცვლად 129 ბიზნეს გრანტი გავეცით. აქვე გეტყვით სტატისტიკას ხელსაწყოების ნაკრებთან დაკავშირებით, აქ უფრო მცირე თანხა იყო გათვალისწინებული, ეს იყო სულ რაღაც 300 ლარის ოდენობით, 300 ლარის ფარგლებში დაახლოებით და დაგეგმილი 55 ნაცვლად გაიცა 54 ხელსაწყოს ნაკრები. სტაჟირებაზე ვისაუბრეთ, 50 იყო დაგეგმილი და 50 ბენეფიციარ მოვიცავი სტაჟირებაში, დიახ. სტაჟირების პროგრამით. სტაჟირების პროგრამით. დასაქმებასთან დაკავშირებით უნარჩვევების გასაძლიერებლად, როგორც ცნობილია, ბენეფიციარებმა გაიარეს სპეციალური ტრენინგები. სპეციალური ტრენინგები, ნუ ის ტრენინგები და გარდა ამისა, ესეც ვფიქრობ, რომ იცით ჩვენ მასმოლმა ამის შესახებ, ჩვენ კონსორციუმის მიერ მოხდა საქართველოში ესპანური მოდელის ვივეს მეთოდოლოგიის პილოტირება, ეს არის დასაქმების პროგრამა, რომელიც აპრობირებულია ესპანეთში. ესპანეთში, დიახ, როგორც მოგეხსენება, ჩვენი ლიდერი ორგანიზაცია კონსორციუმის არის ესპანური ორგანიზაცია ESF, მოძრაობა შიმშილის წინააღმდეგ, და მათ მიერ შემუშავებული მეთოდოლოგია და აპრობირებული ესპანეთში, გადმოტანილი პირველად ესპანეთის, შემდეგ საქართველოში და ამას სამეგრელოს რეგიონში ახორციელებდა ათინათი. დასაქმების პროგრამა რა არის განსაკუთრებული ამ მეთოდოლოგიაში? განსაკუთრებული მართლაც ბევრი რამეა, თითქოს ერთი შეხედვით თუ ღრმად არ ჩავიხედოთ, შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ აი რაც ვისაუბრეთ, ტრენინგები, რაღაცა დასაქმებით და ურთიერთობა, სტაჟირება, თითქოს ეს ყველაფერი კეთდებოდა, მაგრამ მართლაც განსხვავება ის არის, რომ აქ თვითონ შერჩევა ხდება ძალიან, როგორც გითხრათ, სპეციალური პროცედურების გავლით, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენს სხვა ჯგუფებს ვქვით, იქაც არის გარკვეული კრიტერიუმები, მაგრამ აქ შერჩევის და ჯგუფის შეკვრის პროცესი კიდევ უფრო განსაკუთრებულად არის ყურადღების ქვეშ მოქცეული, რადგანაც ამ შემთხვევაში, თუ წინა შემთხვევაში შეიძლება იმ ადამიანებს, რომ ჯგუფი დავარქვათ, ამ შემთხვევაში იქრება გუნდი, ანუ ეს ადამიანები ვსრუნავენ არამხოლოდ საკუთარ დასაქმებაზე, არამედ თავიანთი გუნდის წევრის დასაქმებას. და უშუალოდ მე თუ ვარ იურისტი და ვეძებ შესაბამის სამსახურს და ვიღაცა ჩემი მოდელი არის სიტყვაზე, არ ვიცი, ფარმაცევტი, მე არ ვეძებ სხვადასხვა, ვიცით, ეს სად ხდება ხო, სხვადასხვა არის ვებგვერდები და ასე შემდეგ, მხოლოდ იურისტის ვაკანსიას, ხო, ასე შემდეგ ფარმაცევტის ვაკანსიას, ხო, აი ეს რაღაცა გუნდურობის პრინციპი, რაც მართლაც და დამოკიდებულება ამართლებს, კი, თუმცა გარდა ამისა იქ არის კიდე ინდივიდუალური მუშაობა, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ გარდა ამისა რო ხდება ჯგუფური მუშაობა, ტრენინგების ჩატარება, იმავე რაც გითხარით ჩვენი სამუშაოს მასივთა ტრენინგების ფარგლებში, იგივე თემების გარდა კიდევ უამრავ სხვა თემაზე, როგორიც არის CV-ს შედგენა, სამოტივაციო წერა, პრეზენტაციის ტექნიკები, კომუნიკაცია და ასე შემდეგ, გარდა ამისა მენტორი მუშაობს აგრეთვე ინდივიდუალურად, ხდება ინდივიდუალური გეგმების შედგენა და აი ეს ძალიან ეფექტურს ხდის. აი ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ ალბათ სხვა საუბრის თემაა, ჩვენ ცოტა გადაუხვეთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია იმ სიახლეებისა და ინოვაციის შესახებ საუბარი, რომელსაც ასოციაცია ათინათი ამ პროექტის ფარგლებში ახორციელებდა. აუცილებლად უნდა გკითხოთ, ქალბატონო მაკა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მონაწილეობის შესახებ და ჩართულობის შესახებ პროექტში და ასევე იძულებით გადაადგილებული პირების დევნილების ჩართულობის შესახებ, იმიტომ რომ პროექტის სახელწოდებაში იძულებით გადაადგილებული პირები და ადგილობრივი მოსახლეობა ერთად ფიგურირებს, ასე ვთქვათ, ერთად არის ჩართული და ზუსტად ინტეგრირებული იყო ყველა ეს ჯგუფი, რომელიც გაიარა ბიზნეს ტრენინგები პროექტის ფარგლებში.
კი ბატონო, აუცილებლად ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ გავოდნოსთან ერთ პატარა სტატისტიკასაც გეტყვით. დასახმების ფორუმთან დაკავშირებით, სულ ორი ჯგუფი იყო და მართლა ძალიან კარგი შედეგია და არ შემიძლია ეს არ თქვა. ორი სულ დაახლოებით 50 ადამიანი იყო ამ ორი ციკლის განმავლობაში ჩართული დასახმების პროგრამაში და 50-დან ვისაუბროთ ციფრებზე, 58 ადამიანიდან 20 ადამიანი დასახმდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ციფრია, მე ვფიქრობ. რაც ახლა შეზღუდული შესაძლებლობა ჯერ ადგილობრივებზე ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, თავი სამიზნე ჯგუფი იყო დევნილი მოსახლეობა, მაგრამ მათთან ერთად მასპინძელთავით, ანუ ადგილობრივი მოსახლეობაც იყო ჩართული და მათთან შეძლებოდა იგივე შესაძლებლობები და ესეთი ძალიან როგორც ერთ-ერთი სამართლებრივი კომპონენტი იყო რაღაც ესე ლაიტმოტივი და ამ პროექტისთვის, ასევე ძალიან დიდი აქცენტები კეთდებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ჩართვაზე და აქ ამ მიმართულებით ჩვენ კონსულტირებას გვიწევდა პროექტის ქვეგრანდიორი World Vision საქართველო. მათთან აქტიური თანამშრომლობით ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ადამიანებიც ყოფილიყვნენ ჩართული, მათაც მიიღოთ ის ბენეფიტები, რაც იყო პროექტის შესაძლებელი და ისევ და ისევ ციფრებით რომ ვისაუბროთ, სულ 61 ადამიანი იყო ჩართული, იყო დაგშედეს როგორც თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, ასევე ამ ადამიანის მეუღლეები, ანუ თვითონ პირადად ოჯახის წევრი. იყო ორივე შემთხვევა, მათ შორის 56-მა შემოიტანა განაცხადები ბიზნეს გრანტზე. 56 დაამხოვა ბიზნესგან ასევე ხელსაწყოების ნაკრებზე და აქედან 29 დაფინანსდა. ანუ ეს იმას უჩვენებს, რომ ჩვენ ვუქმნით მათ თანაბარ პირობებს და ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურადაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს რაღაცა იმიტომ რომ შენ რაღაცა შეზღუდული ხარ და ამის მერ შენ რაღაცა პრიორიტეტებს გიქმნი და თანაბარი შესაძლებლობები, ეს მათი რაღაც მათთვის არის ცნობარი გამოწვევაც და რაღაცნაირად სტიმულიც, რომ პოზიტიური დისკრიმინაცია ახდებოდა, ანუ აი ამის თქმა მინდა. მათ ანუ უპირატესობა რა თქმა უნდა იყო ერთი პლუსი, თუ მის ბიზნეს გეგმა არაშესუდული და შესუდული მქონე ადამიანების თანაბარი სიძლიერის და ხარისხის იქნებოდა, შემდეგ შეიძლებოდა გაგვეთვლილი და ეს შესუდული შესაძლებლობა ნელ-ნელებზე გვითხარით ორი ოდენ სიტყვა ხოლმე მაკა და ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ნელ-ნელა იწურება, ამიტომ ანალოგიური შემიძლია ვთქვა, რომ უპირატესობა ენიჭება და დევნილმეს მოსახლეობას, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ბიზნეს გეგმა ყოფილიყო ხარისხიანი, ხანის ხარისხიანი შეგულისხმოთ იმას, რომ თვითონ ბიზნესი ყოფილიყო რელევანტური. სიცოცხლის უნარიანი აუცილებლად, რათა ეს არ ყოფილიყო რაღაც ერთჯერადი დახმარების ფორმა არ მისცემოდა გრანტს, რომ გავეცი თანხა, დაიხარჯა არამიზნობრივად და შემდეგ ის ვერ გახდა შემოსავლის წყარო, რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის მიუღებელი იყო, აქცენტები ამაზე კეთდებოდა და ის შეიძლება ეს არ არის, რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით, რომ ეს რაღაც ძალიან დიდ დასასწაულ რაღაც რადიკალ ფინანსურ ცვლილებას შეიძლება არ იწოვდეს ოჯახებში, მაგრამ აი იყო შემთხვევები, სადაც მართლაც სასწაულად მნიშვნელოვანი იყო ის შემოსავალი, რაც აი ამ პროექტში, პროექტის ფარგლებში მიღებული გრანტით უნდა დახმარებით გაიჩინეს ამ ადამიანებს. ყველა ის აქტივობა და ის საქმიანობა, რომელიც ასოციაცია ათინათმა ამ პროექტის ფარგლებში განახორციელა, შეგიძლიათ რომ ერთი წინადადებით შეაფასოთ, როგორი იყო ეს აქტივობები ეს პროექტი ზოგადად? სანამ ამასაც კიდე ერთი ცოტა რაღაც მიმდინარეობაზე რადიო გადაცემებსაც ალბათ რაღაცნაირად ესეც რო არ დაგჩვენეთ ყურადღების მიღმა, როგორც თქვენ ისაუბრეთ დასაწყისში ეს გადაცემა სამ პროექტის ფარგლებში, ესე ძათის ათინათის კომპონენტი, ასევე იცის მსვენელმა, რომ მეორე გადაცემაც კეთდება იგივე სახელწოდებით Live Georgia პროექტის შესახებ, სადაც ჩვენ შევეცადეთ, რომ ყველა პარტნიორის აქტივობა აგვესახა როგორც პროექტში, ასევე ზოგადად მათი საქმიანობის შესახებ. რაც შეეხება თვითონ პროექტის შეჯამებას, არა ციფრებით, არამედ მისი შედეგებით, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ძალიან
ნაყოფიერ და საჭიროებებზე აგებული პროექტი. ალბათ ჩემ პროფესიიდან გამომდინარე ვიტყვი იმასაც, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიურ კომფორტისთვის, რომ მუდმივი სტრესის წყარო რაც არის, ის მოხსნილი იქნას ადამიანებში და სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში ვიცით, რომ ეკონომიკური მდგომარეობა არის ის ერთ-ერთი მუდმივი გამწვრთნელი ფაქტორია, ხო, ხო? რის გამოც ძნელი ხდება მასთან რაღაც სხვა რეაბილიტაციო მუშაობის განხორციელება, რადგან ადამიანს როდესაც მართლა პირდაპირ მუშაობისში ატყურია ცივა და არ აქვს ეს ელემენტარული მოთხოვნები დაიკავოს, მერე ცოტა ძნელია მასთან სხვა სახის მუშაობა განახორციელო. ამიტომ ეს ის აუცილებელი პირველი ნაბიჯი იყო, რაც მოსახლეობის დასახმარებლად უნდა გადადგმული. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაკა. ჩვენ საუბრობდით პროექტზე საარსებო წყაროების მხარდაჭერა საქართველოში იძულებით გადაადგილებული და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისა და მეწარმეობის ხელშეწყობის მიზნით, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდებოდა და დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრეთ ასოციაცია ათინათის წვლილზე. ამ პროექტში ეს დღევანდელი გადაცემა სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ხორციელდება. ეს არის გადაცემა თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. ეს ამ გადაცემათა ციკლის ბოლო გადაცემაა. მე გახლავართ სუდან პაჭკორია, ვუძღვებოდი დღეს გადაცემას. კიდევ ერთხელ შეგახსნებთ, რომ გადაცემის სტუმარი იყო ასოციაცია ათინათის პროექტის კოორდინატორის ასისტენტი ფსიქოლოგი ქალბატონი მაკა გოგოხია. მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. როგორია იძულებით გადაადგილებულ პირთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა? არის თუ არა მათთვის ხელმისაწვდომი საარსებო წყაროები? რა საკეთებს ხელისუფლება და სამოქალაქო სექტორი მათ დასახმარებლად? გაიგეთ გადაცემაში თანამშრომლობა პოზიტიური ცვლილებებისთვის. ყოველთვის მეორე შაბათს გვისმინეთ და ჩაერთეთ რადიო ათინათის გადაცემაში FM 105.9-ზე.